25 წელს განმავლობაში დიოს არაერთ სახლის კარი შეუღია. უამრავი ოჯახის სტუმარი ვიყავით და დავრჩით. პროდუქციის ხარისხი წლებს უძლებს და თაობებს ემსახურება. სწორედ ამის ჩვენება გვინდოდა ახალ სარეკლამო რგოლშით, რომლის სცენარის ფაბულად შესაბამისად დაიგო. კლიპის გმირების ცხოვრების ყველა ეტაპზე უხვდებით დიოს სხვადასხვა პროდუქტებს, როგორც მუდმივი საჭირო, სანდო და ერთგულ თანამგზავს. ფონად კი ჩვენი ცნობილი ჯინგლის აირჩიე მუდამ დიოს ახალი ვერსია გაყვება. Მე მინდა გავიხსენო ეს პერიოდი, როდესაც პირველად შევქმენი ეს საუნდტრეკი, ეს ტრეკი დიოსათვის. როცა მეგონა რომ ეს უკვე ისტორიის კუთვნილება იყო, უცებ ზარი ტელეფონზე და აღმოჩნდა რომ საჭირო იყო რომ ამ ჯინგლის ახალი ვერსიის, ახალი სიცოცხლის შექმნა და ეს დიდი სიამონები დაუბრუნდი ამ საქმეს, ჩემს ძველ საქმეს და აი ზუსტად ამის კეთების პროცესში ვარ ახლა ეს საუნდტრეკი იქმნება. ყოველი ჩვენთაგანი ძალიან კარგად იცნობს დიოს და ძალიან კარგად ვიცით რა უნდა გაგვეკეთებინა. წვიმა, მიდის კამერა, 3-2, წავიდა. კლიპის იდეა იყო ის, რომ გვეჩვენებინა ეს 25 წლიანი ისტორია, რაც ყველაზე მთავარია, კლიპი იწყება რაღაც ორი ადამიანის სიყვარულით. მთელი კლიპის განმავლობაში ვითარდება მათი ცხოვრება, იცვლებიან თაობები. ადამიანები ასაკში შედიან, იბადებიან ახალი თაობები, მხოლოდ არ იცვლება დიო. ყველა თაობაში არსებობს დიოს რაღაცა ელემენტი.